Лэптопы ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა და ხშირად გვაინტერესებს, რომელი პორტაბელური კომპიუტერი გამოგვადგება მუშაობისთვის, გართობისთვის, ან თუნდაც სწავლა-განათლებისთვის. Არჩევანი ნამდვილად დიდია, თუმცა ვინც ლეპტოპს პროფესიული მიზნებისთვის იყენებს, ცალკე შეგვიძლია გამოყოთ Apple-ის MacBook-ი. Ratom Mac-ი და რა უპირატესობები აქვს მას Windows-ის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ ლეპტოპებთან შედარებით? დღევანდელი ეპიზოდი MacBook Mania-ს დაეთმობა და ვისაუბრებთ უკანასკნელ მოდელებზე, რომლებიც უკვე კარგად გამოცადეს მომხმარებლებმა, თუმცა ზოგიერთ მათგანს მასზე არჩევანის გაკეთება მაღალი ფასის გამო უჭირდა. დიზაინის კუთხით გამონაკლისი არც ბოლო თაობის MacBook-ია. Ის როგორც ყოველთვის დახვეწილი და ელეგანტურია, თუმცა ბოლო მოდელებში მთავარი აქცენტი სიმძლავრეზე გაკეთდა. Модит ერთად ვნახოთ, რამდენად მძლავრია Apple-ის ჩიპები. Apple-მა 2020 წლის ნოემბერში გამოუშვა პირველი საკუთარი ჩიპი სახელწოდებით M1, რომელიც აერთიანებს მძლავ 8-ბირთვიან პროცესორს, გრაფიკულ ადაპტერს და ოპერატიულ მეხსიარებას. მისი დებიუტი 13-ინჩიან MacBook Pro და Air მოდელებზე შედგა. ჩიპმა მიიღო საუცხო შეფასებები და უკმაყოფილო არავინ დატოვა. ამის შემდეგ Apple-მა სხვა კომპანიებისგან დამოუკიდებლად დაიწყო საკუთარი hardware-ის წარმოება. გასულ წელს ეს ჩიპებიც განახლდა M1 Pro და M1 Max-ი ვერსიებით. შესაბამისად, Apple-მა გამოუშვა ორი ახალი MacBook Pro მოდელი 16.2 და 14.2-ინჩიანი ეკრანებით. თავისივე წინა მორბეც, რომ შევადაროთ, M1 Pro ჩიპი თითქმის ორჯერ უფრო ძლიერია ვიდრე M1, ხოლო M1 Max-ი საშუალოდ 4-ჯერ უფრო მძლავრია ვიდრე პირველი M1 ჩიპი. თუკი პირველი მოდელი 8-ბირთვიანი იყო, ამავე რაოდენობის გრაფიკული ბირთვებით, ახალი ჩიპები უკვე აერთიანებს 10-ბირთვიან პროცესორსა და 32-ბირთვამდე გრაფიკულ ადაპტერს, ასევე 64 გიგაბაიტამდე ოპერატიულ მეხსიარებას. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ კონფიგურაციის არჩევა სიმძლავრის და საჭიროებების მიხედვით. მსგავსი სიმძლავრეები Intel-ის Core i9 და AMD Ryzen 9-ის სერიის პროცესორების სიმძლავრეს ზოგ შემთხვევაში აღემატება კიდეც, თუმცა მათზე გაცილებით ნაკლებ ენერგიას მოიხმარს, რაც დადებითად აისახება ელემენტის გამძლეობაზე. ამრიგად, MacBook Pro-ს მთავარი უპირატესობები არა მარტო აწყობის ხარისხსა და კომპაქტურ ზომებში, არამედ მძლავ ჩიპებშიც, რაც გულისხმობს ბირთვების რაოდენობას, გრაფიკული ადაპტერების სიმძლავრეს და სწრაფ ოპერატიულ მეხსიერებას. მომხმარებელს საშუალება აქვს აირჩიოს MacBook Pro ზომის და სიმძლავრის მიხედვით. ყველაზე პატარა MacBook Pro მოდელი მომხმარებლებში ტრადიციულად პოპულარულია. თუ ინტენსიურად და ხშირად მუშაობთ ლეპტოპზე, გასაჭიროებად მაღალი სიმძლავრე და ოპერატესობას მობილურ და პორტატულ ზომას ანიჭებთ, არჩევანი ამ მოდელზე უნდა გააკეთოთ. ყველაზე პატარა MacBook Pro 14.2-ინჩიანი მოდელია MacBook-ების ამ სერიის ლეპტოპების საუკეთესოდაა დახასიათებული. ის იდეალურია კრეატორებისთვის, ვინც გრაფიკულ დიზაინზე, ვიდეო ედიტინგზე, 3D ანიმაციაზე, მუსიკის შექმნაზე და სხვა შემოქმედებით პროექტებზე მუშაობს. Сорад амитом 14.2-ინჩიანი MacBook Pro M1 Pro ჩიპით მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე გაყიდვადი მოდელია. მისი ფასი სოლიდურია, თუმცა ეს თანხა ნამდვილად კარგად დახარჯულად ითვლება, რადგან ის მთავარი სამუშაო ინსტრუმენტია, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ძლებს. რადგანაც საუბრის დასაწყისში ვახსენე Windows-ის MacBook-ის პირველი და მთავარი უპირატესობა არის ის, რომ მისი hardware-ი მაქსიმალურად არის ოპტიმიზირებული ოპერაციულ macOS სისტემასთან და პირიქით პროგრამა შექმნილია იმისთვის, რომ ტექნოლოგიური სიმძლავრეები, რაც შეიძლება უფრო სწრაფად, ეფექტურად და ეკონომიურად იყოს გამოყენებული Apple-ის ლეპტოპებზე. Apple-ს გააჩნია საკუთარი ხედვა დიზაინში ბრენდის ლეპტოპები, განსაკუთრებით კი ბოლო წლების განმავლობაში კარგად შეკრული ალუმინის მყარი დიზაინით არის დამზადებული და MacBook-ს დამატებით ამტანობას და ფიზიკურ გამძლეობას ძენს. სასიამოვნოს ხდის გამოყენებისას და ხას უსვამს გამოყენებული მასალების ხარისხს. გარდა ამისა, Apple-ის კომპიუტერები და ეს MacBook-ი გამოირჩევა ტექნოლოგიების უპრეცედენტო დახვეწით, კლავიატურა და touchpad-ი, რომელიც ამ მოდელშია წარმოდგენილი, დიდი გამოცდილების შედეგია, რომელიც კომპანია მიიღო წლების განმავლობაში. Touchpad-ი ზუსტად აღიქვამს მთელი ხელის მოძრაობებს და Apple-ის მრავალი shortcut-ის გამოყენების შესაძლებლობას გვაძლევს. რაც შეეხება ეკრანის ხარისხს, 14.2-ინჩიანი MacBook Pro აღჭურვილია Retina XDR დისპლეით და გამორჩევა საოცრად ზუსტი და მკვეთრი ფერებით, რაც ასეთი მნიშვნელოვანია კრეატორებისთვის. დისპლეის ტექნოლოგია იგივეა, რაც iPad Pro-ში გვხვდება. Apple მას უწოდებს Liquid Retina XDR-ს, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ახალი mini LED ტექნოლოგია, რომელიც იყენებს 10000-ზე მეტ LED-ს მთელი ეკრანის უკანა მხარეს და უზრუნველყოფს 1600 ნიტამდე პიკურ სიკაშკაშეს, რაც მაღალი განათების პირობებშიც კი ინარჩუნებს სიმკვეთრეს. Apple-ის ბოლო პრაქტიკაში ტექნოლოგია
აქცენტირებულია ყველაზე ლამაზ ეკრანზე და მის გამოსახულების ხარისხზე, რაც დღემდე გვინახავს MacBook-ებზე. ყველა დეტალი მკვეთრია და მაგალითად მაღალი გარჩევადობის 4K ვიდეოს ყურებისას გამოსახულების კონტრასტიც და ფერების სიმდიდრეც უბრალოდ განსაცვიფრებელია. ეკრანი ქმნის უფრო რეალისტურ და დამაჯერებელ სურათს, ვიდრე ოდესმე გვინახავს ნებისმიერ ლეპტოპზე. Амас кидев даамадат 120 Hz განახლების სიხშირე. Შედეგი არის სრულიად უწყვეტი ვიდეო გამოსახულება ყოველგვარი შეფერხების გარეშე. Кидев дисплейს დაემატა ეგრეთ წოდებული ნოჩი, ანუ ჭრილი ეკრანში. Ის ძალიან ელეგანტურად არის მოთავსებული ეკრანის თავზე და რა თქმა უნდა ითავსებს ხარისხიან ვებკამერის ფუნქციასაც. Გვაქვს 6 სტერეო დინამიკი, რომელიც მაღალი ხარისხის შერადობას ქმნის, საკმაოდ ხმამაღალია და აუდიოვიზუალური სივრცის შთაბეჭდილებას ტოვებს. Სიახლე კიდევ ის არის, რომ დაბრუნდა რამდენიმე პორტი, რომელიც Apple-მა გააუქმა წლების წინ. Масше შედის HDMI 2.0 და ბარათის წამკითხველი. Ასევე არის mini jack-ი ყურსასმენებისთვის და 3 USB-C შესასრულელი. Მოძველებული USB პორტები არ დაბრუნებულა, ასე რომ თქვენ კვლავ დაგჭირდებათ ჩანთაში რამდენიმე გადამყვანის ტარება. Თუ გსურთ გამოიყენოთ ყველაზე გავრცელებული სხვადასხვა USB აქსესუარები თქვენ MacBook Pro-ზე. Მიუხედავად იმისა, რომ ეს ლეპტოპი ყველაზე დაბალი კონფიგურაციის მქონე MacBook Pro 14.2-ია, ის მაინც არის ყველაზე მაღალი ხარისხის კომპიუტერი, რომელიც ოდესმე გამომიცდია. Ასე ნებისმიერი ტესტის მიხედვით, რადგან ლეპტოპი თავს ყველაფერს შესანიშნავად ართმევს. Შარშანდელ 13-ინჩიან მოდელთან შედარებით Apple-ის პირველი თაობის M1 პროცესორით, ახალი ვერსია საგრძნობლად უფრო სწრაფია გრაფიკულ პროგრამებთან მუშაობის დროს, ამასთან ერთად გაუმჯობესებულია Elementis კონფიგურაციის გათვალისწინებით ძლებს 17-დან 21 საათამდე და კიდევ უფრო სწრაფად იმუხტება. მისი დამუხტვა 50%-ამდე შესაძლებელია სულ რაღაც 9 საათში. Ასევე MagSafe-ი დაბრუნდა MacBook Pro-ზე მისი ახალი ვერსიით MagSafe 3-ით, რომელიც აღჭურვილია განახლებული დიზაინით. ჩვენს მოდელს მოყვა 67-მატიანი USB-C კვების წყარო, 10-ფერთიანი M1 Pro და M1 Max მოდელებს მოყვებათ 96-მატიანი კვების წყარო მეტი სიმძლავრის შესაბამისად. Როგორც უკვე აღვნიშნე, ახალ MacBook Pro-ს მრავალი კონფიგურაცია გააჩნია. Უფრო მობილური და მსუბუქი ვარიანტი 14.2-ინჩიანი ვერსიაა. Უფრო დიდი ეკრანისთვის მე გირჩევთ 16.2-ინჩიან ვერსიას, რომელიც ალტაში ხელმისაწვდომია M1 Max-ის ჩიპზეც. Და თუ არ გესაჭიროებათ MacBook Pro-ს სიმძლავრე, მაშინ არსებობს MacBook Pro Air მოდელი M1 ჩიპზე. Apple თავის პორტატულ კომპიუტერებში მოწინავე ბრენდად რჩება და MacBook Pro-ები საუკეთესო არჩევანია ნებისმიერი დანიშნულებისთვის. განსაკუთრებით კი რთული გრაფიკული და აუდიო-ვიდეო სამუშაოებისთვის. მათზე შეგეძლიათ მუშაობა, ფილმების და კონტენტის ყურება უმაღლეს ხარისხში, კიდევ მრავალი სხვა რისი კეთებაც Apple-ის ერთგულ მომხმარებლებს ასე ძალიან გიყვართ. უფრო მეტი დეტალისთვის ხელმისაწვდომი კონფიგურაციებისა და ფერების სანახავად კი ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. Მე კი დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.